ფსალმუნი დავითისა 44. აღმოთქვა გულმან ჩემმა სიტყვაი, კეთილი და უთხრნე მე საქმენი ჩემნი მეუფესა. ენაი ჩემი საწერელ მწიგნობრისა ხელოვანისა. შვენიერ სიკეთითა უფრო ისძეთა კაცთასა, განეფინა მადლი ბაგეთა შენთა. ამისთვის გაკურთხა შენ ღმერთმან უკუნისამდე. შეიბ მახვილი შენი წელთა შენთა ძლიერო. შვენიერებითა შენითა და სიკეთითა შენითა და გარდააცუ და წარემართე და სუფევდი ჭეშმარიტებისათვის და სიმშვიდისა და სიმართლისა და გიძღოდი შენ საკვირველად მარჯვენაი შენი. ისარნი შენი ლესულ არიან ძლიერო. ერნი შენ ქვეშე დაეცნენ გულითა მტერნი მეუფისანი. საყდარი შენი ღმერთო უკუნითი უკუნისამდე კვერთხი განგებისაი და კვერთხი სუფევისა შენისაი. შეიყვარე სიმართლე და მოიძულე უშჯულოებაი. ამისთვის გცხო შენ ღმერთმან შენმან საცხებელი სიხარულისაი უმეტეს მოყვასთა შენთა. მური და შტახსი და კასიაი სამოსელთაგან შენთა. ტაძართაგან პილოის ძვალისათა, რომელთა გახარეს შენ. ასულნი მეუფისანი პატივითა შენითა. დადგა დედოფალი მარჯვენით შენსა, სამოსლითა ოქროს ქსოვილთა. შემკულ და შემოსილ პირად-პირადად. ისმინე ასულო და იხილე და მოყავ ყური შენი და დაივიწყე ერი შენი და სახლი მამისა შენისაი. და გულმან უთქვას მეფესა სიკეთისა შენისაი, რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი შენი და თაყვანისცე მას და ასულმანცა ტვიროსისამან ძღვენითა პირსა შენსა ლიტანიობდნენ დიდარნი ერისანი. ყოველი დიდებაი ასულისა მეუფისა შინაგან ფესუდითა ოქროვანითა შემკულარს და შემოსილ პირად-პირადად. მიერთუნენ მეუფესა ქალწულნი, შემდგომად მისსა მოყვასნი მისნი მიგერთუნენ შენ. მიგერთუნენ შენ გალობითა და სიხარულითა და შეიყვანენ იგინი ტაძარსა მეუფისასა. მამათა შენთა წილ იქმნეს შველნი შენი და დაადგინე იგინი მთავრად ყოველსა ქვეყანასა ზედა. მოიხსენო სახელი შენი ყოველსა შორის თესლსა და თესლსა. ამისთვის ერთა აღგიარონ შენ უკუნისამდე და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.